ბათუმში საბაგირო გზა ამოქმედდა, გზა რომელიც ბათუმს ფერიის მთასთან აკავშირებს, დღეს მთავრობის თავმჯდომარემ, მერიისა და უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლებთან ერთად გახსნა. არჩილ ხაბაძემ კომენტარი საბაგიროს გახსნის დაგვიანებასთან დაკავშირებით ეს გააკეთა. როცა ექსპლუატაციაში მიიღო სამსახურმა, როცა დასრულდა ობიექტი და უსაფრთხოების ყველა ზომები იქნა გათვალისწინებული, ექსპლუატაციაში მიღებას გულისხმობ, ამის შემდეგ გავხსენეთ კონცეფციებით გასასრულებელია, იმიტომ რომ ეს გასართობი ცენტრი, სავაჭრო ცენტრი, რა ვიცი, სხვადასხვა კონცეფცია არის აქ, მაგრამ თავის არის რომ ის ბათუმს რაც ჰქონდა ყოველთვის ამოსვლა ბათუმ გორაზე გადახედვა და ღამის ბათუმის თუ დღის ბათუმის დათვალიერება შესაძლებელია. 2 კილომეტრ ნახევარი სიგრძის მონაკვეთს 22 გონდოლა 12 წუთში ფარავს და საათში 500 ადამიანს ემსახურება. ნავსადგურიდან მგზავრობის ღირებულება 3 ლარს შეადგენს. დაშვება კი უფასოა. ჯერ დაუსრულებელია გასართობი ცენტრის არგოს კეთილმოწყობა. მისი მფლობელი კომპანიის განცხადებით გასართობი ცენტრი სრული დატვირთვით უახლოეს პერიოდში ამუშავდება. ბავშვებისთვის იქნება 2 ნახევარი საათში შეგვიძლია გავაკეთოთ გადაზიდვა 500 მგზავრის გადატვირთვა გადაზიდვა ამის შემდეგ და რესტორნის შესახებ მიდის სამუშაოები რომ ოპერატორებს შემოვიყვანთ წამყვან ოპერატორებს რომელიც შეთავაზოთ მათ სერვის გაყიდვის და ასე მომსახურება როგორც ადგილობრივ მოწყობას ასევე ჩამოსულ სტუმრებს. ქალაქის მერიის განცხადებით საბაგირო გზა ხელს შეუწყობს ტურისტების მოზიდვას, ადამიანების დასაქმებასა და საჭირო ფუნქციური ობიექტების შემატებას. უნდა ითქვას, რომ მას აქვს საკმაოდ კარგი არქიტექტურა, კარგი სივრცე იმისათვის, რომ აქ იყოს როგორც ბიზნეს ცენტრი, გასართობი ცენტრი, ადგილი, სადაც შეიძლება როგორც ბათუმელმა, ასევე ქალაქის ვიზიტორმა დაისვენოს, იშლება კარგად ქალაქის ხედი და უნდა ითქვას, რომ ფიქრობთ, ყველა ვიზიტორი, ვინც ქალაქს ეწევა, აუცილებლად ექნება სურვილი მოვიდეს აქ დაათვალიეროს. ტურისტები ფერიის მთიდან დანახული ბათუმის ხედით აღფრთოვანებას ვერ მალავდნენ. Очень красиво, очень понравилось. აღფრთოვანებული ვარ ხედით, რომელიც მთიდან იშლება. აქედან ბათუმი ორმაგად ლამაზი ჩანს. უნიკალური ბუნება გაქვთ. ფიქრობ, საბაგირო გზა ტურისტების რაოდენობას კიდევ უფრო გაზრდის. А это просто изюминка. საბაგირო გზა კომპანია ჰესტოკ ბათუმის საკუთრებაა და პროექტში 23 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩაიდო.